ჯიგრებო, მე როგორც ერთ ქართველს, რომელსაც ძალიან მაგრამ მიყვარს ჩემი ქვეყანა, მინდა ვთხოვ უკრაინის პრეზიდენტს ვლადიმირ ზელენსკის. მინდა ვთხოვ უკრაინის შეიარაღებულ ძალებს, ＺＳＵ-ს. მინდა ვთხოვო ქართულ ლეგიონს, ჩვენ მგლებს. იმუშავეთ ძმებო. მდინარეები ხვიოდეს, აღარ ვინი ტანჯებოდეს და აღარც ვის არ სიოდეს სიმართლის გამარჯვებასა ძალზე არ წივიხიოდეს. აფხაზეთი და ვიყავ რაშა.